ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ქალაქის მერ სასამართლო გადაწყვეტილების დაუყოვნებლივ აღსრულებას თხოვს. საუბარია აიბი ბათუმის კორპუსის თანამშრომლების სამსახურში დაბრუნებასა და ნაცდური ხელფასის ანაზღაურებაზე. გიორგი კირთაძის განცხადებით, ყოფილმა თანამშრომლებმა მერიას ორი ინსტანციის სასამართლო მოუღეს გადაწყვეტილებაში კი ნათქვამია, რომ განჩინება დაუყოვნებლივ უნდა აღსრულებულიყო, თუმცა ამ დრომდე შედეგი არ დამდგარა, რის გამოც გიორგი ერმაკოვისა და აიბი ბათუმის კორპუსის წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელის შეტანას არ გამორიცხავს. საქართველოს იურიდიული კომისიის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ დაუყოვნებლივი აღსრულება გადაწყვეტილების სრულში მოყვანას მეორე დღესვე არ გულისხმობს. მიმდინარეობს იურიდიული კონსულტაციები, რაც უახლოეს ხანში დასრულდება და აღსრულებაც მოხდება. დიდი ალბათობით უახლოეს პერიოდში ქალაქის მერის წინააღმდეგ და ბათუმის კორპუსის წინააღმდეგ აღიძრება სისხლის სამართლის საქმე სასამართლო გადაწყვეტილების არ აღსრულების გამო. სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება დაუყოვნებლივ აღსრულდეს პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან გათავისუფლებული ლაშა კილაბერიას, თომა ხალვაშის და ირაკლი ქობიშვილი აღდგნენ სამსახურში, რომლებიც ბათუმის საქალაქო სასამართლომას ქუთაისმა სთხოვა, რომ იყვნენ პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებული. თანაც ყველაზე მთავარია, ქუთაისის სააპელაციომ, რომლის გადაწყვეტილებაც უკვე აღარ საჩივდება, დაუყოვნებლივ აღდგენაზე მიიღო გადაწყვეტილება. დღემდე ერმაკოვი არ ასრულებს სასამართლო გადაწყვეტილებას, ამას მოყვება ძალიან ცუდი შედეგები. როგორც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა განაცხადეს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ არ ასრულებს, დაუყოვნებლივ აღსრულება არ ნიშნავს და არ გულისხმობს თავისი არსით, რომ მერი ვალდებულია მეორე დღესვე აღასრულოს. როგორც აღნიშნა იგივე მერის წარმომადგენელმა, კონკრეტული მიმოწერა ერთმანეთში არსებობს და დაწყებულია პროცესი. ეს იმას ნიშნავს, რომ პროცესი აუცილებლად დასრულდება უახლოეს პერიოდში, კანონი ყველასთვის სავალდებულოა და შესაბამისად აღსრულებლად განხორციელდება ბუნებრივი. ბათი მხრიდან მოხდა მხოლოდ შრომითი პროექტები, შრომითი ხელშეკრულების პროექტების გაგზავნა მხარეებისათვის, რასაც მივიჩნოთ, რომ ეს არის გადაწყვეტილების თვითნებური ინტერპრეტაცია და მასში კორექტირების შეცვლა, კორექტირების შეტანა, რაც არ წარმოადგენს ბუნებრივია სასამართლოს კანონიერ ძალაში შესული გადაწყვეტილების აღსრულებას, რაც თავის მხრივ ცალკე წარმოადგენს სისხლის სამართლის დანაშაულს და დასჯად ქმედებას. ბათუმი აი კორპუსის მხრიდან აღნიშნული პროცედურებიც არ იქნა განხორციელებული, თუნდაც ხელფასის სამთვის ანაზღაურების თაობაზე, რაც დღემდე მხარეებს არ მიუღიათ და არ ჩარიცხვეთ. სწორედ აღნიშნული ფაქტობრივი გარემოების გათვალისწინებით ჩვენ მიმართეთ აღსრულების ეროვნულ ბიუროს და მათ მიმართ დაიწყება იძულებითი აღსრულების წარმოება.